იქეთ გზა არ არის ხო ხედავთ დე? დედას ელოდები დე? ჩემი ბიჭია. დედასია. მაგრამ ისე არ შეიძლება. გოდე ნუ ჩქარობდე. გოდე. დედა მეგონა დავკარგე. გოგო, თმისაბნევისად წაიღო ამან? მანქანაშია? ნახე, ნახე. მანქანაში. ნახეთ, თანა ზიარი. სმაილიკი არის. სმაილიკი. სმაილიკი არის. წავიდეთ. შენც გარდე? მადლობა დიდი. ოთხშაბათისთვის დაგირეკავენ. კარგით, მადლობა. თხილად დედიკო. თქვენ ისე რომ ერთ ადამიანი დედა. დედა. მოდი, მოდი, ხელი მომედე. დედა, მიქეცე მე. ა? არა, დე, ჩვეულებრივად იარე. ეს ფინქია, ფინქი. თხილა დედიკო კიბესთან, გეგა. ნახე? დაიცა მამას დაველოდოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთი კიბეა. ხელი მოგიდე. რა სტრიალებ, გოგო? მიდი და ხელი მოკიდე გეგას. გოდი ჩავიდა? კი. მომოთნი იკიბერე კაცო. ოჩახ გეგა. ეს დეც ფინქია. დედა. ვიცი ერთი. დედა, დედა, ეს სტიკერები არის? სამი. დედა, ეს პატარები სტიკერები არის? კი, დედი. დაჯი. დაჯექი. ეს აქაც ყოფილა 29 ლარად. აქ საცმელი არ მეგონა, აქაც სულ იყო. იმას უყურე. ან ხალხო, იყიდება სახლ-კარი. ნახევარი მილიონი ეღირებაო, ყრანი. ისეთ ადგილზეა. გოდე. მოდი. მომყევი. გადავიდეთ მუხა, გადავიდეთ, რას ველოდებით? წამ. წადი დე, წადი. წავიდეთ კიდევ ნახოთ, დე. ფრთხილად ადამიანს არ დაეჯახოთ, კარგი? რომელიც მოგეწონება, იქ შეჩერდი, დე. ხალხო. აი, ზუგდიდში ვიყიდეთ ნაყინი და ეს მაგნიტში ვიყავით ეხა. აი ესეთი შეხვდა. გეგას ეგონა რომ უკანა ნაწილი იყო და გატეხილი ნაყინი არ მინდაო. მაგრამ ზემოთაა მეორე. წამოდი გეგა. გახსნა ეს. გეგამ აირჩია ლარიანი. ჩვენი არის. აა, და ქვემოთ არ შეიძლება, აიღე ეს ეხა. ნაგავში ჩააგდე ეგეთ. მიდი. ყოჩახ, კაი გოგო. ყოჩახ დე. მიდი მამიკო გაგიხსნის, გოდე ის გაფრინდება. ეს ჩემი. მაგრამ უკმაყოფილო ვარ მე, ბარნი მინდოდა და გაქრნენ კონსულტანტები. კითხე და იქითო ხელით მაჩვენა და იქ რო წავედი, არსად არ იყო ბარნი, მაკარონები ელაგა. მაკარონები და სასუფეები, რა ვიცი. გოდე გატეხე შვილო? მოკლედ, მოვედით ძვირფასებო, როგორა ხართ აბა. გეგა არ მოდის წყალი და მიუშვით, მამამ დაუდგა იქ, რომ იმ წვეთებით გავსებულიყო. მოვედით ძვირფასებო, ანიკო დეიდასთანაც ვიყავით. მოვიტანე ერთი დიდი საზამთრო. ოი, ძალიან დიდია. მერე ჯერ ვიხედათ აი ეს მანქანა და ეს როგორ ამოზე ეს მანქანა? თითქოს და უცხოელი რაღაც იქ. ქლორი გამოვართვი კიდე. მერე პური. ეს გოდე მე მიყვარსო დედიკო და ეს გამოვართვი და ეს ორი პური წამოვიღე. დაჩა წამოვიღე ერთი და დაჩა მეთქი და როგორც იქნაო გოდეძი. მერე ეს სულ ოხრახუშია წვანილი. ხმას ჩაუწიე გოდერძი. ეს სულგუნია სამი ცალი, მაგრამ 18 ლარად ქონდა და ამიტომ ეს ჩემი დის არის, კახელს ავიღე. მერე გაუგზავნია ან მოვა და წაიღებს, არ ვიცი, კიდე უნდა. ესე გავყინო უნდა. კევი არა მაქვს. კივი არ მიყიდია კევი. ნუ მირტყამ, მამ. ნუ მცემ, თორე დაგიჭერენ. მოკლედ. დღეს გეგა შარვას გამიხევ და მოკლედ. გამიგადე. კაი, ყოჩა. დღეს გეგა წავიყვანე ძვირფასებო ჭიის ანალიზზე თურმე. ჰალა ჩემი მაგ ზუგდიდშიც კეთდებაო, თან ძალიან კარგად აკეთებენო. რა ვიცი მე აქ ეს ადიდეს და აქედან გამომდინარე ქუთაისში არ წავედი, წავიყვანე ზუგდიდში პირდაპირ. 55 ლარი ღირდა ანალიზი. პასუხები ჯერ არ არის. ერთ კვირაშიო მოვაო პასუხებიო და მოკლედ დაგირეკავთ და მაშინ უნდა მოყიდეთო პასუხებზე. გეგაზე დაპირებული მქონდა დედიკო, ოღონდაც ნემსი გაიკეთე და ანალიზები გავიკეთოთ მოკლედ. ხო და ის მეთქი, მანქანას გიყიდი მეთქი და ის იყო რომ გაჩვენა. უყიდე. ირინამ რომ გამომიგზავნა დორას ხელით ფული, ის მქონდა გადადებული. ეს ადა. ცლად ყველა არ მქონდა, მაგრამ რაც მქონდა დღეს დავხარჯე. ეს ადამ, აი იკვიატა, მაგრამ მერე რაღაც სხვა მოუნდა და ათლარად ეს აქ ძვირია ესენი. ზუგდიდში უფრო იაფია ბევრი რამ ვიდრე აქ. ერთი დაკარგა. რომელიც აჩერე და ის დაკარგე, გოგო? მოკლედ ერთი დაკარგა რა. და ირას სახელზე უყიდე. მთელსაცმელი არ ქონდა ერთი ქალბატონს და ზინამ რო დამოუგზავნა ის საცვია რამდენი ხანია და გახეული ქონდა უკვე. გაზომვა ამას არ უყვარს ფეხზე რომ ეყიდა რამე და მოკლედ მე რომ მომეწონა ის ღირდა 70. მსგავსი სტილი იყო, ოღონდ ტუფლი ბასანოჩქასავით და წარმოიდგინეთ 70 ლარიო ხალხო. სუფთა ტყავი არისო, არც გაიკაწრებაო, არც არაფერიო და მაგდენს ვერ მივცემდი, არც მქონდა სიმართლე რო გითხრათ. ეს ვიყიდე მერე 40-ად. აი ესეთია. არ ჩანს ეხა იქ ფერი, მაგრამ ვარდისფერია. ღია ვარდისფერი. ხო და მოკლედ გაუძლებს ცოტა ხანი. ბაღისთვის ვუყიდე ეგ. ქუსლიანები რომ გამოუწერე ის დიდი აქვს. ხო, სხვა რაღაც გამოუწერე კიდე ტემუდან იაფად. 12 ლარი თუ 13 ლარი და ჯერ არ მოსულა და არც ვიცი კაი ექნება თუ არა. იქ ვერ გაატყავ ზომებში და ეს კიტრი პომიდორი არის მან აქ ბავშვებს უყიდე ტრუსები. ამჯერად გეგას ვუყიდე მეტი და გოდეს ორი ცალი ვუყიდე, გეგას ვუყიდე სამი. ესენი ქონდათ 5 ლარად ორი ცალი და გეგა ადასაც ვუყიდე სამი. იმედი მაქვს კაი ექნება ზომები, ეს ვარდისფერი უფრო ექნება კარგი და ესეც და ეს ცოტა მეეჭვება რა, მაგრამ იწელება და. მოკლედ ეს. ესენი არის რაც არის. ანალიზი არის ყველა მაგის და ამიტომ მაგი გადავიხადეთ. ასე ვითომ. არ ვიცი. ძვრება მაინც. ეს ამას რამდენჯერ მიადგა არ ვუყიდე და ეხა 10 რომ მითხრეს ვუყიდე. მამიკო, სად არის? კიტრი და პომიდორი. მამიკო, სად არის? ეხლა 40 და 40 თეთრი იყო თუ 38 და 40 თეთრი არ მახსოვს. იმის დამავიწყდა სულ ჯამში დავაწერინე და 90 ლარის არის ესენი რაც მოვიტანე. კაი, ტელეფონი, აი აგერ, ერთი წამი.. მეცა ეკრანი გავს. მოკლედ ძვირფასებო, ჩამოვიდა. 201 რა წარწერია, არ ვიცი. 201 და აქ მონიშნული. ჩვენი ამანათი, ეს ნანუკამ და ქეთიმ რომ მაჩუქეს, იმიდან გამოვწერე ბავშვებისთვის, იმათ სახელზე. ბავშვებისთვის რამე შეიძინეო და უღრმესი მადლობა კიდე ნანუკის და ქეთის. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. გოდეს გამოვწერე ეს? იმედია კარგი იქნება. სკოლისთვის გამოვწერე პირველი რა და სექტემბრისთვის. ჩემი და გეხვეწები ერთი წამი ეს სასამთროიანი ხო არ გაქვს ხელი, არა სუფთა გაქვს. აი ესეთი ბაბოჩქა, მე მგონი სწორად ვამბობ. ბაბოჩქა. ესეთი ჟილეტი, ხარისხი კარგია ხალხო. აი მართლა გეუბნებით, არ ველოდი ესეც. უკან აი ესეთი აქვს. აი როგორ გითხრათ, თხელი და ის მწვანე რო ვიყიდეთ, ისეთი არ არის. გეხვეწები, არ გაუფუჭო, სკოლისთვის არის გოდესთვის. აი არ ველოდი ესეთი კაი ხარისხი თუ მოვიდოდა. ეს ღირდა 45 ლარი ძვირფასებო. ფასდაკლებაში. რა არის? შარვალი, იმედია რომ ჩაეტევა და კაი იქნება და კი. ეს დიდია? ეს გამოვწერე ძვირფასებო 9-10 წლის ბავშვის ზომა. ნახეთ, რეზინაზეა და კი, კარგი იქნება. აი, ჯიბეც აქვს. გოდე! დედი! უკან არის რეზინაზე. გოდე! დედიკო, რა კაი ჩამოგივიდა ეს, დე? შარვალი და ეს ჟილეტი ბაბოჩქა. თემჩის. მოკლედ, ეს მაინც უნდა გავავლო და მერე დავაუთო. აი, ბაბოჩქა. კაი, ამ გიხდება რა იგივე ფერები დე. თემჩი. სავეჩქე ბევრი მაქვს. ცალკე ზინასი, ცალკე კიდე ვინ მაჩუქა, მოკლედ არ მახსოვს, მაგრამ თემჩის. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ძვირფასებო, უღრმესი მადლობა, არ ვიცი რომ სევეჩქეს ბევრი მაქვს. ეს ნასკები არის. ჩემები? ოთხი წვილია ადასთვის. კი, შენებია. კი, ყველა თეთრებია, მაგრამ მიყვარს და რა გავაკეთო, ასე რომ აი ასე, ეს კაი ჩასადებიც აქვს. გეხვეწები ერთი წამი. აბა წადი, დედიკო, გთხოვ. გთხოვ. რა გინდა ეხა შენ? საზამთრო. თემშით არის იქ. ბაცივაში და გამოიღე იმ თემშიანა, დე. გთხოვ ერთი წამი მიმიშვი და ვიდეო ვერ გადამიღია რამდენი დღეა. ოღონდ არ შეჭამი, აქ დაჯექი. გთხოვ დედა. აქ შეჭამე. გავრეკე გეგა. აბა, ერთი გთხოვ, წადი. მე. ეხლა რა დაგვემართა ჩვენ? აი ესეთი წინა რო დავაბრუნეთ. კიდე რაღაცეები დავაბრუნეთ, 120 ლარის იყო მაგ რაღაცეები, ანუ მუხას რაღაც მანქანის ნაწილი, რაღაცები, მოკლედ. რაც მივაბრუნეთ, დამაცადე, შეგვეშალა, ანუ ჩემ სახელზე რომელიც იყო, მე არ გამახსენდა ჩემ სახელზე რო იყო და მუხას სახელით გაიგზავნა, მუხას გამოწერილი ჩემი სახელით და თანხა არ დაგვიბრუნეს. ესეთ რაღაცები ხდება, ანუ მოკლედ იმდენი პასუხები ითხოვა მუხამ ოპერატორს დამაკავშირეთ ასე ისევ, მაგრამ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ და სხვათა შორის ეხა ის ბიჭი იყო. ეს 53 ლარი ღირდა ხალხო და ეს უკვე გამოწერილი მქონდა მერე გეგასთვის 110. იმედია კაი იქნება. კაი. წესით უნდა ქონდეს კარგი, ის ძალიან დიდი იყო და 4-5 წლის ბავშვის გამოუწერე. აი ესეთი. გეგაში? ესეთია. ხო, გეგასთვის. აი. 110. 120 ზედები კაი აქვს, მაგრამ შარვალი არა, ძალიან დიდი აქვს. 120-იანი შარვლები, ასე რომ 4-5 წლის ზედაც კარგი აქვს გეგას და ქვედაც, უბრალოდ მაინც ზედა თავისი ასაკის სასუყიდულობ, რომ მომავალი წლისთვისაც ქონდეს თქო. ეს ეხა წესით კარგი იქნება. ესეც რეზინაზეა. ის არა ჩემი. მაგ გოდეს. ცალ-ცალკე მოდის. კიდე არის რაღაცები, მაგრამ ცალ-ცალკე მოდის. მოკლედ, ეხა გამოიწე დედიკო, ერთი წამი იქვთ, ხო? დაჯექი დედას გოგო. აქ არის ნასკები. ეს ჩემებია. აქაც ოთხი გოდესია, მე მგონი. არა, ოთხი გეგასი ყოფილა. გადა ეს ამოთა ჯაბი მქნელი. ეს ყვითელი და ყვითელი. ეს არა, დაიცა, არ მახსოვს, კიდე უნდა იყოს მაშინ. იმიტომ რომ ერთად ჩადებდნენ ნასკებს. ცალ-ცალკე გამოუწერე მე მგონი. კი, ხუთი წყვილი ერთის არის და მეორისაც ხუთი. ეს სულ ყველა გოდესია. ნახეთ. გოდეს რა ხან არ უყვარს ღია ფერები, მაგიტომ. ეს სულ ყველა გოდესია. როგორ გავხსნა? 10 ლარი ღირდა, მე მგონი. თუ 8, არ მახსოვს. მაგრამ 10? ზედმეტად არ მახსოვს, მაგრამ ძვირი არ იყო და მაგიტომ მომეწონა. ისა წავიღე. ეს კარგია ნასკების შესადებად. როგორ გავახო? ტრუსები უყიდე, გოდეს დავუმატებ მერე კიდე. იმიტომ რომ გოდეს უფრო თორე გეგას იმდენი ქონია, ეხა რო დავითვალე. ეს გოდესთვის არის შარვალი, რო დამიწონა ღია ფერი. ნიკამ იყიდა მაგ შარვალი და ეს არის ეხა გოდესთვის 150 ზომა. მეტი დიდი ზომა. ნახეთ, 150. მეტი დიდი ზომა არ იყო ძვირფასებო და ეს არის 23 და რაღაცად, თუ 25-ად. ეს მე მგონი კი, ეს დიდია, ექნება კარგი. დედო, როგორ გავხსნა? ეს კარგი ექნება. ის გიოს ქონდა მოტმასნილი, ძალიან მოტმასნილიც არ ქონდა, მაგრამ ტანზე მომდგარი რა, ძალიან მომხვდა და ისეთივე არის გეგასთვის. გოდემ არ ისურვა. გაფუჭებ. გოდემ არ ისურვა ღია ფერი, გეგასთვის 120 რატო გამოვწერე, არ ვიცი, 120. რატო გამოვწერე 120? თუმცა კი. მე მგონი. სულ ცოტათი სიგრძე, თორე წელი ნახეთ. ოღონდ ეს უფრო იწელება. ეს ჩემი არ არის. ეს. ის გოდე უნდა. მოკლედ. სულ მიწერდნენ, რომ ვაიმე გოდეს სულ ყიდულობ, გეგას არ ყიდულობ, ყველას ვცდილობ, რომ ერთნაირად ვუყიდო. ყველას. ყველა ჩემი შვილია, ხალხო. სამივე და არც ერთი არ მყავს გამორჩეული. ასე რომ, რა ვიცი რა გითხრათ. როგორც გავწვდები, ვის რას დროს რა უფრო მეტი სჭირდება, იმის მიხედვით ვაკეთებ. დედა გაფუჭებ და რა არის? რა ქნა ეხა? რა ქენი? არ ქნა. ეს როგორ ჩაუშვი, მე არც ვიცი ეხა აწი ამის გაკეთება. დაკეტა ხალხო და მე არ ვიცი, აი ეს აქვს. აი ეს. როგორ დაკეტა აზრზე არა ვარ. რა მოაცვა, სად ჩაუშვა? ღმერთო დიდებულო. რა არის დე, დავაკვირდებოდი ბა ვისწავლიდი, ეხა რა გავაკეთო? ახლა გაუშვი. გაუშვი. გაუშვი შენ. ჩემ ფერს. მოდი ჩამეხუტე. აგერ დადექი. აი ეს, აი ესე კაი გოგო ხარ ეხა. ეხა ყველაფერს ჩავდებ ჯერჯერობით. ჩავდოთ 120 იყო მარტო შარვალი. ესე ვინახავ დღეს რაც ჯერ რაც ახლები მაქვს, ხელი არ მომიკიდია, ესე ვუნახავ. ნუ ტირი. აფუჭებ დედიკო და ეს სკოლისთვის ვუყიდე. აქ სად ვიშოვიდი ხალხო? 150-ო და ფასებს სულ ჩუმად ნუ გეხვეწები უყურეთ ერთი. შეხედეთ ერთი რას გავს. შეხედეთ რას აკეთებს. რა დღეში ხარ? აბა არ აწიო. რა შეიძლება?. აწევს. და საყვედური მომხდება ვინმესგან. ეს გოდესი, მერე ჩავაზომებ ამათ. ეხა ჯერ უნდა დავბანო, ნაოფლარი ბავშვები არიან და ამაზე არ მინდა ჯერ. მაინც გაურეცხავიც რო ჩაიცვან, ეგეც არ მინდა. ისე დამემართა მაშინაც, მაგრამ რო ჩავაზომე მერე. კაი. ეს გენგული იასი. იმედია კაი ექნება. გოგო! ჩამოდი. ანა, აი ჩამოვალ. ჩამოდი, თორე მე გავბრაზდები ეხლა. არ ვიცი. გავბრაზდები და ნონოს დაუძახებ. არ დაუძახებ. აბა ჩამოდი დროზე. არა. დროზე. არა. ნუ ტუტუცობ. ეხა რა გაიყო აზრზე არ ვარ. ის ნასკები ქე მაინც ამაში ჩაედოთ. გეგასთვისაც გამოვწერე. ეს 140-იანი რა? ეს იმისია. ეს ყოფილა ამის. აი ეხლა ჩავდებ და მერე. რა გინდა? სენდვიჩი არა მაქვს, ჯერ შენ თავს ფიცავარ, არა მაქვს სოსისი და ვერ მივალ. დღეს ძალიან უხასიათოდ იყო ანიკო ბებია და არ მინდა რომ შევაწუხო ეხა ჩვენი იმებით. 90 ლარის მოვიტანე. კი, ყველი 47 ლარი. აჯაფსანდალის გაჭმე. მაქვს აჯაფსანდალი. ესეც ასე. ადას მერე კიდე ნასკები იქ უფრო იაფადაა, ეხა ჯერ ხარისხს შევხედავ და იმის მიხედვით გამოვწერ. ესე ჯერადად იგრებოდა? გოდესები მომეწონა და ეს ძალიან განსაკუთრებით მომეწონა ხალხო. ჯერ უნდა გავაზომო ეს აუცილებლად. აი 140. აი 140. იმას დავხედე, აქ რო გვაქვს და ისიც 140-ია. იმის მიხედვით ვუყიდე. იმედია რომ კაი ექნება. შილეც, აი, სარჩულიც აქვს. ჯიბე არ ყოფილა. ნატყუ არა ჯიბეა. მაგრამ მაინც უხდება ესეთ რაღაცები ამას. ძალიან კაია, მე ძალიან მომწონს. აქ მართლა ვერ იშოვიდი. 110 ლარიო ფასდაკლებით მომცესო. ლიკამ თქვა მაშინ, გიო პირველ კლასში სკოლაში რო შევიდა და ის რო უყიდეს. შარვალი, კოსტუმი. მე მგონი სერვიჩქაც იყო შიგნით. ჟილეტი არ მგონია რო ქონოდა, არ ვიცი, არ მახსოვს, მაგრამ წარმოიდგინეთ. ძალიან ძვირი ესენი აქ. ხარისხზე შემედავებით ალბათ, მაგრამ შეხედავთ და ნახეთ. არ ვიცი ხა თუ გამოჩნდება, ჩემი კამერა ვერ აღებს ქვამს კარგად, მაგრამ დაიცათ მივაბრუნო. აი, აი, აი. აი. თხელი არ არის. ესენი კარგად დგას. ასე რომ, რა ვიცი ხალხო, მე ძალიან მომწონს.